18 წელზე მეტია ჩემი ყოველი სამუშაო დღე, დილით 6 საათზე იწყება. შრომის დისციპლინა ამ სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია. სამედიცინო ტურიზმი მსოფლიოში სწრაფი ტემპით ვითარდება. საქართველოს და მეთუმეტეს ბათუმს ამ კუთხით უდიდესი პოტენციალი აქვს. საქმიანობა მარტომ დავიწყე, მალე ძმა შემომიერთა. 18 წლის წინ ჩემი სამუშაო კაბინეტი 6 კვადრატული მეტრი იყო. მუშაობდი კვილის ტექნიკოსად. ეს კი 6000 კვადრატული მეტრი ფართის კვილი გახდა. ფუნდამენტიდან დაწყებული თანამედროვე სტანდარტებით, ტექნოლოგიურად თუ მომსახურების დონით, ყველაფერი გათვლილია იმაზე, რომ სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო იყოს. თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიებმა მოგცა საშუალება დაგვეცვა სიზუსტე მიკრონების დონეზე. მაგალითად, კვილი იქმნება 3D პრინტერის მეშვეობით, რომელიც ჯამთობებისთვის სრულიად უსაფრთხოა. ბიზნესის განვითარებასთან ერთად ვცდილობთ ჩვენი საქმიანობა გარემოსადმი მეგობრული იყოს. თანამედროვე გათბობა გაგრილების სისტემა კომუნალურ ხარჯებს მნიშვნელოვნად ამცირებს. აქტან მიღებული წყალი კი გაფუტვის შემდეგ ისევ კლინიკას ხმარდება. პროექტი სრულად არის დაფინანსებული პროგრედიტ ბანკის მიერ, თუმცა ჩვენი თანამშრომლობა გაცილებით ადრე 15 წლის უკან დაიწყო. აქედან გამომდინარე პროგრედიტ ბანკს ჩემს პარტნიორად და თანადამფუძნებლად მივიჩნევ. ყოველდღურად ვიცვამ სამუშაო ფორმას და აქტიურად ვარ ჩართული ყველა პროცესში, რაც ჩვენს კლინიკაში ხდება. რადგან ჯერავს, რომ სუფთა პატიოსნად თავდაუზებავად შრომას მიუყვავას წარმატებამდე.